ხობში ბილი არჩილოსული აგრესიის შედეგად დაღუპული მიხეილ იოსავას სახელობის რიგით მე-7 ტურნირი გაიმართა. შეჯიბრი 2 ასაკობრივ კატეგორიაში ჩატარდა და მასში 24 სპორტსმენმა იასპარეზა. ტურნირი ხობის მუნიციპალიტეტის კულტურის, სპორტის, ძეგლთა დაცვისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურისა და კლუბ მიხეილის ერთობლივი ორგანიზებით მოეწყო. Ძალიან მნიშვნელოვანი ტურნირია. ჩვენ ამ ტურნირს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და არამარტო ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები უძახით გმირების ტურნირს, რამე თუ სხვადასხვა სპორტის სახეობაში იმართება იმ ადამიანების სახელობის ტურნირი, რომლებმაც სამშობლოსათვის თავი გაცილეს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მათი სახელები იყოს უკავშირდებული. Და თავარია, რომ საზოგადოებამ იცოდეს, რომ ჩვენ ყველაფერი გვაქვს და ყველა მიმართულებით მუშაობთ იმისათვის, რომ სხვადასხვა სპორტის სახეობაში წარმატებას მიაღწიონ ახალგაზრდები. ტურნირი 2008 წლიდან, 2008 წლის ტკივილმა დაუტოვა ხობს მიშიკო იოსავას სახელობისა და ხობის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი თვითმმართველობა მუდმივად ჩართულია მიშიკოს სახელობის ბილიარდის ტურნირის ჩასატარებლად მობილიზებულია და დღევანდელი დღე განსაკუთრებით აღსანიშნავია იმით, რომ კიდევ ერთ წელიწადს მიშიკოს ხსოვნას მიეგება პატივი და ყველა ასაკის, სხვადასხვა ასაკის ბილიარდის მოთამაშეები კიდევ ერთხელ ცდიან ბეთს აი ამ მაგიდას. მიხეილ იოსავა ბილიარდის მოყვარული იყო. მისი სახელის უკვდავ საყოფად 2013 წელს სპორტული კლუბი მიხეილი დაარსდა. კლუბი საქართველოს ბილიარდის ფედერაციის წევრი გახდა და საქართველოს ჩემპიონატის 4, ხოლო მსოფლიო ჩემპიონატის 2 ლიმიტი მოიპოვა. ხობელი სპორტსმენები ბილიარდში წარმატებით ასპარეზობენ. მე-7 წელია ტარდება მიხეილ იოსავას სახელობის ტურნირი ბილიარდში. მნიშვნელოვანი იმით არის, რომ მიხეილ იოსავა იყო ჩვენი ხობელი, პატრიოტი ადამიანი, რომელიც 8 აგვისტოს დაიღუპა ტრაგიკულად და ამას მთელი ხობი, როგორც ოჯახის წევრები, ისე აბსოლუტურად მთელი ხობის მოსახლეობა ძალიან განიცდის და ამიტომ ეს ტურნირი გახდა ძალიან პოპულარული. ჩვენი კლუბის წევრები საკმაოდ განვითარდნენ. დღეს საქართველოს რეიტინგში კლუბის 4 წევრი 35 კაციან რეიტინგში სხვადასხვა ადგილებზე იმყოფებიან. 2-ჯერ მიიღეს საქართველოს ჩემპიონატში მონაწილეობა და ამ კლუბისთვის დღესდღეობით საქართველოს ჩემპიონატში დაშვებულია 4 ლიმიტი. წელს ბიშკეკში გამართულ მსოფლიო ჩემპიონატზე დაშვებული იყო ჩვენგან ამ კლუბის წევრების 2 ლიმიტი. სამწუხაროდ დროის ფაქტორი გახდა და ვერ მომემზადეთ და ვერ გავამგზავრეთ კლუბის წევრები. ტურნირი კლუბ მიხელში 6 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. ფინალური შეხვედრები საინტერესო წარიმართა. ნორჩ მონაწილეთა შორის პირველი ადგილი სანდრო ჩიტაიამ დაიკავა. აბსოლუტურში კი უკვე მეორედ მიხეილ იოსავას გარდამავალი თასი უკა შამუგიამ მოიპოვა. მე-4 ვიღებ მონაწილეობას მიხეილ იოსავას სახელობის მიძღვნილ ტურნირში ბილიარდში. წინა წელსაც მოახერხე გამარჯობა, მოიპოვე გამარჯობა. მომართეთ 6 შეხვედრა. მოწინააღმდეგები ძლიერ მოწინააღმდეგე ხავდა, გამართა და დაძაბული ორ თაბძოლები, მაგრამ საბოლოოდ მაინც მოახერხე გამარჯობა. 2 წელია უკვე რაც მონაწილეობა ამ ტურნირში. ჩემი ოცნება იყო გამიმარჯვა და პირველი ადგილი მომეპოვებინა ამ ყმაწვილებს შორის და ჩემი ოცნება ახლა ამ ძალს. საკმაოდ ძლიერი მოწინააღმდეგე ხავდა, ჰა, ყველაფერი გადავახე. საპრიზო ადგილის მფლობელები თასებით, მედლებითა და სიგელებით დაჯილდოვდნენ. ტურნირზე გამოვლიდნენ გამორჩეული მონაწილეები, რომლებსაც ასევე პრიზები გადაეცათ. შენი რაიონი როგორ უნდა გიყვარდეს სამშობლო და როგორ უნდა გიყვარდეს შენი თავი.